მოგესალმებით, ეს არის მათუმელების ლაივ ჩართვა. ჩვენ ახლა ვიმყოფებით მაიკოვსკის ნომერ 26-ში, სადაც სუპერმარკეტ მაგნიტის 170 ფილიალი იხსნება. იაკო! სუპერმარკეტ მაგნიტის მაღაზიათა ქსელში დასაქმებულია 2000-მდე ადამიანი. 170 ქსელია სულ მთელ საქართველოში მაგნიტის. მთელს აჭარაში 15 ქსელია სუპერმარკეტის. აქეთან ბათუმში ფუნქციონირებს 12. უშუალოდ ბათუმში მაგნიტს დასაქმებული ყავს 200-ზე მეტი ადამიანი და ამ რიცხვს დღეს დასაქმებულთა რიცხვიც მიემატება. ნატა, აი ეს ზედა ზენი ჩანს რა. ეს ზედა ზენი ჩანს. შეგახსენებთ, რომ მაღაზიათა ქსელი ქართულ ბაზარზე 2015 წლიდან ოპერირებს. და საინტერესო ამბავი არის ასევე ის, რომ კომპანიის მთავარი სლოგანი არის რეგიონების განვითარება. მათი მიზანი არის არა მხოლოდ საქართველოს დიდ ქალაქებში, არამედ რეგიონებშიც სუპერმარკეტების ქსელის გახსნა. და ყველაზე მთავარი, რაც მყიდველისთვის შეიძლება საინტერესო იყოს, არის მაგნიტური ფასები, რითაც ისინი მყიდველებს იზიდავენ. ცერემონიის ბოლოს, როცა ჩვენ უშუალოდ სუპერმარკეტში შევალთ, ვნახავთ, რომ დღეს წარმოუდგენლად დაბალ ფასად იყიდება ყველა ის პროდუქტი, რაც ბაზრობაზეც კი, ბაზრის ფასებთან შედარებით, ბევრად უფრო დაბალი და კომფორტულია. მხოლოდ მაგნიტში. უმაღლესი ხარისხის ლოდი ბეიბის ბავშვის საფენები და სველი ხელსახოცები განსაკუთრებულ ფასად. თქვენი პატარა საუკეთესოს იმსახურებს. ცერემონიალი. გამარჯობათ. კატინე გილოცავთ! როგორც ნახეთ, წითელი ლენტი გაჭრეს მაგნიტის გახსნისას. აქ არიან პირველი მყიდველები უკვე, რომლებიც ფასებს ათვალიერებენ. ბევრი სექციაა სუპერმარკეტში, ძირითადად კვების პროდუქტებია წარმოდგენილი და არა მხოლოდ. აქ დღეს გაჭრიან საზეიმო ტორტს. ბავშვებისთვის დაწესებულია გასართობი ღონისძიებები. აქ არის ბევრი ჟურნალისტი, ბევრი მოწვეული სტუმარი. ერთი წამით. რომლებიც ბათუმში მაღაზიის ახალი ქსელის გახსნასთან დაკავშირებით მოიწვიეს. ბევრი ბავშვია სხვათა შორის, გარეთ არიან და თამაშობენ შეღებილ მსახიობებთან ერთად. მოდით გადავიდეთ ყველაზე მთავარზე, რაც შეიძლება დაინტერესოს. მოდით ვნახოთ რა ფასებია მაგნიტის ახალ გახსნილ 170 ფილიალში. მაგალითად ბანანი, რომლის ფასიც წესით არის ხოლმე 4 ლარი, როგორც წესი. კილოგრამის ფასს. აქ ხედავთ, რომ 2 და 90-ად შეგიძლიათ იყიდოთ ჩვეულებრივი ნორმალური ადამიანური ჯანსაღი ბანანი. ქორთოხლის ფასი არის 2 ლარი და 10 თეთრი. წითელი ბალი. წითელი ბალი, რომელიც წელს განსაკუთრებით ძვირი იყო და ბევრი მომხმარებლის აღშფოთებას იწვევდა. სულ რაღაც 3 ლარი და 50 თეთრი ღირს მაგნიტის მაღაზიათა ქსელში. წითელი ბულგარულის ფასი არის 2 ლარი და 90 თეთრი. კიტრი შეგიძლიათ 75 თეთრად იყიდოთ. პომიდორის ფასი 2 ლარია. 90 თეთრი მწვანე ბულგარული. ეხლა თქვენ ხედავთ ტორტის გაჭრის საზეიმო ცერემონიალს. თეა გოგუაძე სუპერმარკეტ მაგნიტის მაღაზიათა ქსელის ხელმძღვანელი დღეს საზეიმო ტორტს გაჭრის სუპერმარკეტის ახალ ფილიალში. უკანა აი ამ მე ვიცი რომ მაყურებელს ყველაზე ძალიან ალბათ ფასები აინტერესებს და აუცილებლად განვაგრძობთ ყველა ძირითადი პროდუქტის ფასის ჩვენებას. მაშინვე როგორც კი საზეიმო ცერემონიალის ოფიციალური მხარე დასრულდება და გაიჭრება ეს ულამაზესი ტორტი. რაში ოვაციები, აბა? მგონი ვერ ყოლია აი კაცო. აი ოთხი კადრი იღებია. ეს არის თეა გოგუაძე, სუპერმარკეტ მაგნიტის მაღაზიათა ქსელის ხელმძღვანელი. მოგესალმებით ყველას. თეა, წამოდი ცოტა მშვიდ ადგილას გადავინაცვლოთ. გადავინაცვლოთ აქეთ. თეა, ჩვენ ეხლა გვეტყვის ამ მაღაზიის უპირატესობების შესახებ. ცოტათი უფრო მშვიდ ადგილას გადავინაცვლებთ. თეა, მოგესალმებით, ბათუმელების ლაივ ჩართვაში ხარ. დღეს გაიხსნა სუპერმარკეტ მაგნიტის 170 ფილიალი და თუ შეიძლება რომ გვითხრათ, რა ფასებს სთავაზობთ მომხმარებელს და რა არის ის ნიშა, რასაც თქვენ ბათუმში იკავებთ? კი ბატონო, მოგეხსენებთ. მივესალმები კიდევ ერთხელ ჩემს ძვირფას ბათუმელებს. მინდა მოგახსენოთ, რომ სუპერმარკეტების ქსელი მაგნიტი, რომელიც წარმოდგენილია 170 მაღაზიით საქართველოს მასშტაბით და 15 მაღაზიით აჭარის მასშტაბით, აერთიანებს 3000-მდე დასაქმებულ ადამიანს. ჩვენი მთავარი მისია ეს არის რეგიონებში მეტი აქტიურობის შეტანა, მომსახურების მაღალი ხარისხი, მაქსიმალურად გრანდიოზული შეთავაზებები და ფასდაკლებები. ეს არის საბოლოო ჯამში ის ნიშა, რასაც ჩვენ ვთავაზობთ ჩვენს მომხმარებელს. ასევე ყოველთვიურად 300-მდე დასახელების პროდუქტზე გვაქვს გრანდიოზული ფასდაკლებები. წინა თვეს დავიწყეთ ახალი კამპანია, ფასდაკლების ახალი კამპანია, ეს არის დღის ფასი, როდესაც 10 ყველაზე მოთხოვნად პროდუქტზე, გარდა თვის აქციის, ასე ვთქვათ, მიმდინარე აქციისა, კიდე დამატებით ვთავაზობთ 10 მოთხოვნად პროდუქტზე ფასდაკლებას და სპეციალურად აჭარისთვის. აჭარის მოსახლეობას და ასევე აჭარაში მყოფ დამსვენებლებს ვთავაზობთ 30-მდე დასახელების პროდუქტს. გარდა თვის აქციისა, გარდა დღის აქციისა, კიდე დამატებით 30-მდე პროდუქტზე სპეციალურ ფასდაკლებას. მინდა გაგიხსენოთ, რომ წლის ბოლომდე მინიმუმ 50 ახალ ფილიალს გავხსნით და საკმაოდ კარგი გეგმები გვაქვს ჩვენი მომხმარებლებისთვის. ყოველდღიურად ვფიქრობთ, როგორ გავაუმჯობესოთ მათთვის მომსახურების ხარისხი, ასორტიმენტი, შევთავაზოთ მაქსიმალურად კონკურენტუნარიან ფასებში და რაც მნიშვნელოვანი და მთავარია, შევქნათ მეტი ადგილი, მეტი სამუშაო ადგილი რეგიონში. რომ აი ეს არის ის, რაც გვინდა, რომ ჩვენი, ასე ვთქვათ, ქართველი მოსახლეობისთვის, საქართველოში მცხოვრები მოსახლეობისთვის შევქმნათ და რა ვიცი, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ვიყოთ მოქნილები, ვიყოთ კომფორტულები და მეტი სიახლე რეგიონს. აი ეს. თეა, თუ სთავაზობთ მომხმარებელს დღეს რაიმე სპეციალურ ფასებს, რისთვისაც ისინი აუცილებლად უნდა მოვიდნენ ზუსტად დღეს ფილიალის გახსნის მოგახსენეთ, ესე იგი, როგორც აღვნიშნე, ყოველ დღე იცვლება 10 ტოპ პროდუქციის ჩამონათვალი, ყოველდღიურად დილის 8 საათიდან, როდესაც მაღაზია იხსნება, ჩვენ ვთავაზობთ განახლებულ სიას, აი ამ 10 მოთხოვნად პროდუქტზე, რა თქმა უნდა, ლოგიკურია, რომ დღესაც გვაქვს ეს სიახლე და პლუს ამას აჭარის მოსახლეობას გარდა დღის აქციისა, ვთავაზობთ 30 პროდუქტზე დამატებით ფასდაკეხვას, ისე რომ მობრძანდით, გვეწვიეთ და მაქსიმალურად მიიღეთ ის კომფორტი, რასაც ჩვენ ნამდვილად ვცდილობთ, რომ შევუქმნათ ჩვენს მოსახლეობას. ძალიან დიდი მადლობა წარმატებები. და მოკითხვა ბათუმელებს, მოკითხვა აჭარელებს და გვეწვიეთ და გაგვახარებთ. მადლობ, აღვხვამდით. ეს იყო თეა გოგუაძე, სუპერმარკეტ მაგნიტის მაღაზიათა ქსელის ხელმძღვანელი. 45 ეს. აქ არის უამრავი ადამიანი ბუშტებით, ათვალიერებენ ფასებს რა ღირს, რაღაცეების ყიდვა უკვე დაიწყეს კიდეც, გაიჭრა საზეიმო ტორტი. იყო ფეიერვერკები, წითელი ლენტის გაჭრა და ასე შემდეგ. მოდით გადავიდეთ პრაქტიკულ საქმეზე ისევ. დავხედოთ რა ღირს, მაგალითად ზაფხულია. ყველას უნდა რომ ცივი გამაგრილებელი სასმელით ჩაიდგება რუნოს პირი და ვნახოთ რა ღირს მაგნიტში ასეთი წვენები. 2 ლარი და 75 თეთრი ღირს მაგალითად ლუკოს წვენები. 4.50 დიდ შემთხვევაში. მოდით ზეთის ფასებიც ვნახოთ და მერე ნაყინზე გადავიდეთ. ზეთი ღირს 2 ლარი და 65 თეთრი. მე გამოვეცა ბალის ფასმა, როგორც წეღან გაჩვენეთ. ძალიან იაფი, 3 ლარი და რაღაც თეთრები ღირდა. ბარაქა ცნობილი ქართული ბრენდი ზეთის, აქ ღირს 3 ლარი და 25 თეთრი. როგორც ვიცი, სხვა მარკეტებში 4 ლარსაც სცდება ხოლმე მისი ფასი. სადილის მკეთებელი დიასახლისები გამიგებენ, რასაც ვამბობ. რაზმნისა სულ რაღაც. წიწიბურა, ლარი და 95 თეთრი, 85 თეთრი. ქართული შეფუთვით. აღსანიშნავი და დასაფასებელია.